kem di tzachasa u plisasa. Akem di tmonani u paasa. Alleluia. Rametu kunisande. Შვილო, შჩულსა ჩემსანუ დაივიწყებ და სიტყვანი ჩემნი დაიმარხოს გულმან შენმან. იყავ შენ მოსაუყოვლითა გულითა შენითა ღმრთისა და სიბრძნესა შენსანუ ახვევი. ყოველთა გზათა შენთა იცან იგი, რათა წარხმართონეს გზანი შენი და ფერხი შენი არაწარცე. Ნოიქმნები ბრძენ თავით თვისით. გეშინოდენ უფლისა და მოიქეც ყოვლისაგან ბოროტისა. მაშინ კურნევა იყოს ხორცთა შენთა და მოღვაწება ძვალთა შენთა. რომელმა ქნაცანი გულის მის ყოფი და დამტკიცა ქვეყანა წყალთა ზედა. ღმერთმან სიბრძნითათვისითა დააფუძნა ქვეყანაი და გამზადა ნაცანი გონებითა. მეცნიერებით უფსკრულნი განიხეთქნეს და ღრუბელთა ადინეს ჯვარი. შვილო, ნუ მოხმეთქრდები. არამედ დაიცვენ ზრახვანი ჩემნი და მცნებანი. რაითა ცხომდეს სული შენი და მადლი იყოს ზედა ქეცსა შენსა. რომელმა ქნანათელნი მზემფლობელა დღისა მთოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფება დღამისა. ალელუია. რამე შვილო, ნუ სულ მოკლე იქმნები სწავლასა უფლისასა, ნუცა დახსნდები მის მიერ მხილებასა, რამე თუ რომელი უყვარნ უფალსა სწავლის და ტანჯის ყოველი შვილი, რომელი შეიწყნარის. ნეტარას კაცი რომელმა მპოვა სიბრძნე და მოკვდავი რომელმა იხილა გონიერებაი. არამე თუ უმჯობეს არს იგი მოგებად, ვიდრე ოქროისა და ვერცხლისა საუნჯეთა. რომელმა დასა ეგვიპტე პიმშოი თურთვისი და გამოიყვანა ისრაელი შორის მაცა. ალელუია. რამე და შენ ძეო კაცისაო, იწინასწარმეტყველე და თქვი: ამას იტყვის ადონაი უფალი, და იყოს მახვილი ეგვიპტელთა ზედა, და იყოს შეძრწუნებაი ეთიოპიას, და დაეცნენ წყლუმნი ეგვიპტეს, და დაირღვენ საფუძველნი მისნი, და დაეცეს სიმტკიცე ეგვიპტისაი, და დამდაბლდეს მისი ამპარტავნული ძალა. და ცნან, რამე თუ მე ვარ უფალი, რაჟამს მოუსცე ცეცხლი ეგვიპტეს და შეიმუსრნენ ყოველნი შემწენი მისნი. რომელმა განაპო ზღვაი მეწამული ორა და განიყვანა ისრაელი შორის მისა. ალელუია. რამე და შენ ძეო კაცისაო, არქუ ფარაოს მეფესა ეგვიპტისასა,
და სიმრავლეს ამისა. ვის ამსგავსე თავი შენი სიმაღლითა შენითა, ლომსა წარმართთა საემსგავსე შენ, და ვითარცა ვეშაპი, რომელ არ ზღვასა შინა, ურქენდი მდინარეთა შენთა, და აღამღვრევდი წყალთა ფერხითა შენითა, და დასთრგუნევდი მდინარეთა შენთა. რომელმან განიყვანა ერითვისი უდაბნო და დასნა მეფე ნიძლიერნი. ალილუია. რამე ამა სიტყვის ადონაი უფალი, რაჟამს მივცე ეგვიპტე წარსაწყმედელად და მოხრდეს ქვეყანა ისავსებით ურთთვისით და ცნან, რამე თუ მე ვარ უფალი. ძეო კაცისაო, გოდებ ძალსა ეგვიპტისასა და შთაიყვანენ ასულნი მათნი, წარმართთა მკვდარნი სიღრმესა ქვეყანისასა, შთამავალთა მღვიმისათა. დამისნა ქვეყანა მათი სამკვიდრებელად ისრაელსა მონასათვისა. ალილუია. რამე თუ კუნისანდეა წყალობა მისი. ნუ იქადი ხვალისა, რამე თუ არა უწყირა იშვეს მომავალმან. გაქებდინ შენ მოყვასი შენი და ნუ პირი შენი, უცხონი და ნუ ბაგენი შენი. მძიმე არს ქვაი და ძნიად სატვირთველ ქვიშაი, ხოლო რისხვაი უგუნურისაი უმძიმეს არს ორთავე. უწყალო არს გულის წყრომაი და მახვილ რისხვაი, არამედ არარაი უშვერეს არს მათსა შური. რამე თუ იაკობთისად გამოიჩია უფალმან და ისრაელის აბრძანებელათვისა. ალილუია. რამე თუ კუნისანდეა წყალობა მისი. უმჯობეს არს მცირედი პური გემოით და მშვიდობით, ვიდრე სახლის ავსე ყოვლითა კეთილითა და სიცრუისა საკლველთა ლალვით. ვითარცა გამოიცდების ბრძმეცა შინა ვერცხლი და ოქროი, ეგრეცა გამოარჩევს გულთა ღმერთი. რამე თუ სიმდალესა შინა ჩვენსა მომიხსენა ჩვენ უფალმან და მისნა მტერთა ჩვენთაგან. ალილუია. რამე თუ კუნისანდეა წყალობა მისი. რაოდენცა დიდიყო ესოდენ დაიმდაბლე თავითვისი და წინა შეუფლისა ღვთისა ჰპოვო მადლი. ყოველნი საქმენი მდაბლისანი ცხადარიან წინა შეღმრთისა, ხოლო უღმრთონი დღესა ბოროცა მოისრნენ. არაწმინდა არს წინა შეუფლისა ყოველივე მაღალი გულითა, და რომელმან ხელი ხელსა მისცეს სიცრუვით, იგი ბრალეულიყოს. ღმერთო მამათა ჩვენთაო და უფალო წყალობათაო, რომელმან შექმენ ყოველი სიტყვითა და სიბრძნითა შენითა დახბადე კაცი, რაითა უფლობდე შენ მიერ ქმნულთა დაბადებულთა და განაგებდე სოფელსა სიწმინდით და სიმართლით.